13 მაისიდან 13 გოგო, კიკალას სტუდიო TV და რუსთავი 2 წარმოგიდგენთ ქართულ-ბრიტანულ რეალითი შოუს ტოპ გოგო 23 საათსა და 30 წუთზე. ყოველ კვირადღეს. პირველი რეალური შოუ სამოდელო ბიზნესის შესახებ. შენ თვლი, რომ საკმარისად ლამაზი ხარ? როგორც მოდელს სიმაღლე გაკლია. მე ჩემი ფავორიტები უკვე მყავს. საინტერესოა დაემთხვა თუ არა ჩემი და ჟიურის არჩევანი ერთმანეთს. რეალური ამბები, ფოტოსესიები და ჩვენებები. გაიგებთ, რა სირთულეების გადალახვა უწევთ დამწყებ მოდელებს. ვინ ეუბნებოდა მერე შენი მეგობარი? არა, არ უნდა დააქციო არავის. და რას ურჩევენ მათ პროფესიონალები? ქალი ესე არ უნდა გადიოდეს. საშინელება. მოდელობა არ არის ისეთი ადვილი, როგორც ჩანს. უბრალოდ მიიღეთ სიამოვნება მუშაობით და გაერთეთ. ეს არის არაჩვეულებრივი პროექტი. ფინალურ ეტაპზე ლონდონში სამი მონაწილე გაემგზავრება, სადაც კომპეტენტური ჟიური გამარჯვებულს გამოავლენს. უყურე ყოველ კვირადღეს და გაიგე, ვინ გახდება ტოპ გოგო. I'm sexy and I know it.